თავი 25. ასე უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი ისრაელიანებს, შესაწირავი ამიკრიფონ. ყველასგან, ვისაც გული უთქვამს, ამიკრიფეთ შესაწირავი. აი შესაწირავი, რომელიც უნდა აკრიფოთ მათგან. ოქრო, ვერცხლი და ბრინჯაო. ლურჯი, ძოწეული და ჭიაფერი მატყლი. სელი და თხისური. დათრიმლული ცხვრის ტყავები და თახაშის ტყავები და ურთხელის ძელები. გასანათებელი ზეთი და სურნელებანი მირონისათვის და საკმევლისათვის. სარდიონის თვლები და ეფოდისა და სამკერდულის მოსაოჯავი თვლები. გამიკეთონ საწმიდარი, რომ დავივანო მათ შორის. როგორც მე გაჩვენებთ სავანის სახეს და მთელი მისი მოწყობილობის სახეს, იმგვარად გააკეთეთ ყველაფერი. გააკეთონ კიდობანი ურთხელისგან. სიგრძე 2.5 წრთა, სიმაღლე 1.5 წრთა. ხალასი ოქროთ იმოჭედე შიგნიდან და გარედან და ოქროს გვირგვინი შემოავლე ირგვლივ. ოთხი ოქროს რგოლი ჩამოასხი და ოთხსავე კუთხეში მიუმაგრე. ორი რგოლი ერთ მხარეს, ორი რგოლი მეორე მხარეს. გამოთალე კეტები ურთხელისგან და ოქროთი მოჭედე. კეტები რგოლებში გაუყარე კიდობნის გვერდების გასწვრივ, ისე რომ კიდობნის ტარება შეიძლებოდეს. კიდობნის რგოლებში უნდა იყოს გაყრილი კეტები, არასოდეს არ გამოაძროთ. ჩასდებ კიდობანში აღთქმას, რომელსაც მოგცემ. გაუკეთებ სახურავს ხალასი ოქროსგან. სიგრძე 2.5 წრთა იქნება, 1.5 წრთა სიგანე. ოქროსგან გამოჭედავ ორ ქერუბიმს და სახურავის ორსავე კიდეზე დაამაგრებ. ერთ ქერუბიმს ერთ კიდეზე დაამაგრებ, მეორე ქერუბიმს მეორე კიდეზე. სახურავის ზემოთ ორსავე კიდეზე დაამაგრე ქერუბიმები. თავს ზემოთ ჰქონდეთ ფრთები გადმოშლილი ქერუბიმებს, რომ ფრთებმა დაფარონ სახურავი. პირი ერთმანეთისკენ ჰქონდეთ მიქცეული. სახურავს უნდა დახურებდნენ ქერუბიმები. ზემოდან დაადე სახურავი კიდობანს, ხოლო კიდობანში მოწმობა ჩადე, რომელსაც მე მოგცემ. მანდ მოგევლინები ხოლმე სახურავზე ორ ქერუბიმ შორის, მოწმობის კიდობანზე რომ არიან და ყველაფერს გამოგიცხადებ, რაც ისრაელიანებისათვის უნდა გაბრძანებინოთ. გააკეთებ ტაბლას ურთხელისგან. სიგრძე 2 წრთა იქნება, სიგანე 1 წრთა, სიმაღლე 1.5 წრთა. წმიდა ოქროთ იმოჭედავ მას და ირგვლივ ოქროს გვირგვინს შემოავლებ. ერთი მტკაველი სიმაღლის კედელი გაუკეთე ირგვლივ და ოქროს გვირგვინი შემოავლე კედელს. ოთხი ოქროს რგოლი გაუკეთე და ოთხსავე კიდეზე ოთხსავე ფეხთან მიუმაგრე. კეტების გასაყრელად უნდა იყოს რგოლები კედლებზე ტაბლის ტარება რომ შეიძლებოდეს. გამოთალე კეტები ურთხელისგან და ოქროთი მოჭედე. მათი მეშვეობით ატარონ ტაბლა. გააკეთე მისთვის თეფშები, კოვზები, თასები და საღვრელის დასაღვრელი სამწდეოები. ხალასი ოქროსგან გააკეთე. მუდამ გეწყოს ტაბლაზე ჩემს წინაშე დასადებელი პური. გააკეთე სასანთლეები ხალასი ოქროსგან. ნაჭედი უნდა იყოს სასანთლე. მისი ღერო, რტოები, ჯამები, კვირტები და ყვავილები გამობურცული უნდა იყოს. 6 რტო უნდა გამოდიოდეს ღეროდან. სასანთლის სამი რტო ერთი მხრიდან, სასანთლის სამი რტო მეორე მხრიდან. სამი ნუშისებური ჯამი ერთ რტოზე, კვირტი და ყვავილი. სამი ნუშისებური ჯამი მეორე რტოზე, კვირტი და ყვავილი. ასე ექვსავე რტოზე, რომლებიც სასანთლის ღეროდან გამოდიან. სასანთლის ღეროზე კი ოთხი ნუშისებური ჯამი, თავთავისი კვირტებითა და ყვავილებით. ერთი კვირტი ორ რტოს ქვეშ, ერთი კვირტი კიდევ ორ რტოს ქვეშ და ერთი კვირტიც კიდევ ორ რტოს ქვეშ, ექვსავე რტოს ქვეშ, რომლებიც სასანთლის ღეროდან გამოდიან. მათი კვირტები და რტოები ერთიანი უნდა იყოს. ერთიანად უნდა იყოს ნაჭედი მთლიანი ხალასი ოქროსაგან. გაუკეთე 7 ლამპარი, რომ აანთონ ეს ლამპრები მისი წინა მხარის გასანათებლად. მაშები და აქანდაზები ხალასი ოქროსაგან გააკეთე. ერთი ქანქარი ხალასი ოქროსაგან გააკეთონ იგი მთელი ამ მოწყობილობითურთ. იცოდე, იმ სახის მიხედვით გააკეთე ისინი, როგორც მთაზე იხილე..